გამომშვიდობისათ. ევას ვუკეთებ პაპას. რანაირია. ევას ვუკეთებ პაპას. და გარეთ წვიმს. კაცი მანქანა რა ლამაზია. და ნახეთ რა ლამაზად წვიმს. ნუ არ ვიცი, ალბათ ბევრი ადამიანი წვიმაში სილამაზეს ვერ ხედავს, მაგრამ ჩემთვის წვიმა არის უდიდესი სილამაზე. საოცარი. მოთის რომ მწვანე. ახლა მოვა მაისი. სილამაზე შაქარი და კარაქი. ევას მოუტანეთ ფაფა, დედას მოუტანეთ ყავა და დედას კიდე აი ეს აქვს. და ის გამოც ბონი უკვე ერთ ამბავშია, მაგრამ ბონისთვის შოკოლადი არ შეიძლება. პირველი ყლუპი. ზღაპრული დღის პირველი ყლუპი. როცა ასე წვიმს, ნენი ბედნიერია. რუსეთში რაღაცა გადავცე ახალი მგონი ნიღაბი. და იქ იმღერა ერთმა დალმატინი, ასე ქვია, ანუ დალმატინელის კაცია ქალაქი. არ ვიცი, ასაც არ ვიცოდი მაგ იმის არსებობა. შოუში უბრალოდ შემხვდა TikTok-ზე სიმღერის ფრაგმენტი. აი, როგორ მომეწონა ბაბე შაიძე. ხო იცით ეგ სიმღერა? ისე კარგად იმღერა, ისე ლამაზად რაღაც ძალიან მომეწონა, დავკრი. აი მე გამაიაროს, რომ ალბომი ვერ გავეტევით. და სულ ეგ მიმღერება, ეხლა დავდივარ და მიმღერება. წავედი. კარიფურში მივდივარ. Red chips-ი, არა, yellow chips-ი და მარწყვის კოქტეილი დამავალა ევა. კიდე ბანანი უნდა ვიყიდო და კიდე მინდა რომ ვიყიდო ფარში. მაკარონი მინდა გავაკეთო. ხელით ბავშვების სკოლაში არიან და თან რთული იცით რატო იყო? იმიტომ რომ ქოლგამეჟია რა. აი ეს ერთი აი ესე მქონდა რა გახეულა. I miss you. I love you, I miss you. აბა რა იყიდა დედამ? დედა. ეს რომელიც აქციაში იყო. კაცები არ მაგაგზავნეს მაღაზიაში. ნახევარი კილო ფარში მაკარონი უნდა გავაკეთო. ღმერთო, ამომბაზდა გულმოცელი რძე ერთი, მეც მე ვერ ვატარებდი. ეს ტომატ პასტის ნაცვლად. ეხლავე და მაიონეზი კალვესი მსუბუქი. პური ერთი, პური ორი, პური სამი, ჩიფსი, კოქტეილი. ეს მგონი კი რამდენი ვიყიდე რომ გაიგო. ხალხო, ვისაც გიყვართ 59 ლარის იყო ეს ყველაფერი და ბანანი აი ამდენი. ვისაც გიყვართ ხალხო ისა მაიონეზი და თავს ვერ ანებებთ, აი ეს იყიდეთ თუ ნახავთ. კალვეს მსუბუქი, ესე იგი 100 გრამზე 220 კალორია აქვს. მაშინ როცა ჩვეულებრივ 600 კალორია აქვს 100 გრამზე. 600 რაღაც, ანუ რამდენი მსუბუქია წარმოიდგინე. ეს ადრე კალორიებს რო ვითვლიდი მე 12 წლის პირველად როცა დავიწყე, მაშინ აღმოვაჩინე და სულ უყურებდი, მაგრამ არ არის. ორ ნაბიჯში არ მინახავს. კარფურშიც აი ეხლა შევხვდი პირველად და აი ეგრევე ვიყიდე 4 და 20 ღირდა. მოკლედ ასე, აი ესეთი რა ვიყიდე ქონდა. ეხლა დამცხადე, სულ უნდა მოვიჩქვა ცოტა. ისეთი კარგი წვიმიანი დღეა. I'm gonna put this one. რა, კაი კოკო, აი რა. შენთვის ეს არ შეიძლება ფისო. ფისო წაღო. ვერ გაჭმევ. კი, რა, მიდუღარ იყავ, ჩაო თავი. პირველი ხდება. ეს პირველი ყავა არ არის. ნე. ბონი, კვერცხს ხო გაჭამე? ყველს გაჭამე. ცოტა ხლეფთის. ტკბილს ვერ გაჭმევ. Sorry. არც ეს სხვები ჩამოვარდა. ჭყარი ძაღლი მშიერია. არ აჭმევს დედა. მას მერე რაც დედას გაუთავდა ჩოკოპაი. ნარუტო მაქვს აქ. მართალია ძალიან მეზარება და ჩვენ აი აქ ვტკბებით ცხოვრებით, მაგრამ მეც ჩემო სიცოცხლე ძალიან. ეხა უნდა მოვამზადო მაკარონი. ფარში ვიყიდე და მოგიცი უნდა გამოვკეთო. დედა მიყვარს. მეც. დედა. ჩოკი პატატო. პონი კაცი. დედა საყურე. საყურე მიკეთია გულის ფორმის. ყველაფერს ამჩნევს. შანსი არ არის ამ ბავშვმა რამე ვერ შეამჩნიოს. ამერტო. ჩემი ლამაზი. მომენატრა და გავიარო. ფოთლებით დაფარული სოფელი. მე რუსულად ვუყურებ. Деревня скрытая в листве. ბორანო, შემოდი, ჯერ წყალი უნდა დავდგე. შემოდი, მეც ძალიან მზეო. What are you doing? ეხლა უნდა დავდგა დედა წყალი იმისთვის, რომ გავაკეთოთ მაკარონი. მოკლედ დავარჩიოთ კოხტად და ლამაზად ხახვი. არ გვინდა ძალიან დიდი, გუშინ ნიორიც ვიყიდე. ხახვი, ნიორი, სტაფილო. ეხლა შეგიძლიათ სტაფილო არც გაუკეთოთ. უბრალოდ რა ვიცი, მე ვუკეთებ ხოლმე, რატო არა თქო და მაგ ბონჩი. მაინც კარგი ზამთრის ბოსტნეულია და გქონდეს. არაფერს გემოს ეს არ გაუფუჭებს. ესე. ძალიან დიდი სტაფილოები იყო გუშინ. აი იქ ბოსტნეულს არც ვყიდულობ ხოლმე. ხო და სულ სამი ცალი ვიყიდე, იმიტომ რომ 6 მეც ჩემო მზეო. 6 ცალის ხევას ეს. ჰანგები სრულდებოდა თავს, ჩემი ნიორი სად არის? დაბრუნდი თუ ღმერთი გზა. არ არის ჩემი ნიორი როგორც ყოველთვის. როგორც ყველაფერი. მე ყოველთვის. მე ერთი ნიორი ვიყიდე და ის მინდა რომ მაცივარში მედოს. ასე. ცივა. დედას ბორანი ვიყავი. ეხლა უკვე მალე ხალხს უნდა ჯამაათნო, ყველაფერი ახალი შემოვა. ამიტომ ძველი ყველაფერი აი ძალიან ჩამტკვარი და გემრიელი, ან კიდე აი ესეთი, ანუ მოძველებული. ეს არის ბუნებრივი ამბავი. ფრჩხილები, ჩემი მშვენიერი ფრჩხილები უკვე მობეზრებას იწყებს. ძალიან ლამაზია, ყოველ ჯერზე რო ვუყურებ ვღბრთოვანდები. თან განსაკუთრებულად რითი ვღბრთოვანდები, იცით? ნინის რო ვუთხარი, რომ ჩემი ფრჩხილები მეთქი ქვემოთ მიდის, თქო, ისე გამიკეთა, ანუ რომ ფრჩხილი თავიდან ახალგაკეთებული იყურებოდა ზემოთ და კი წავიდა ქვევით, მაგრამ ისე მაინც არ წავიდა, როგორც სტანდარტულად გაკეთებული, ხო ხვდებით? აი წინა ჯერებზე როგორც მიდიოდა ხოლმე, რაღაც საშინლად ქვემოთ. აი შეიძლება ფორმის ბრალიც არის, მაგრამ მე მგონია რომ აი პირდაპირ რომ ვუყურებდი, ვტკბებოდი, რომ ესე გაკეთებული, აი ზემოთ მიდიოდა რა. ეხა აღარ ეტყობა. მაგრამ იცით ამ დროს უკვე როგორი ქვემოთ წასულია ხოლმე. აი ვინც ერკვევა მაგაში მიხვდება რას ვგულისხმობ. ხო და ძალიან მეშინია რომ ჩემით უნდა გავაკეთო, მაგრამ თან ერთი სული მაქვს. ხო და ვიფიქრე რომ აი 24 რიცხვიდან რომელიმე დღეს რაც მაკლია ყველაფერს შევიძენ მინიმალურს და იმას ვიზავ. დავიწყებ, ანუ ერთ დღეს, მაგალითად 24-ში გავიკეთებ ერთხელს და 25-ში მეორეს, იმიტომ რომ შანსია რა ძალიან დავიღლები, გავფოთხარდები და რაღაც ვერ გამომივა, ამიტომ გადაწყვეტილი მაქვს, რომ ორი დღე მოვამდომო ახლა 10 საათი. აი რო ვუყურებ ხოლმე TikTok-ზე გოგოები ამბობენ, რომ აი შეიძლება 10 საათი მოუნდეო რა. თავიდან ვინც იკეთებს რუსები და ეგენი ხო ძალიან უყვართ მაგათ და ნინიმაც მითხრა 9-10 საათი თავიდან ნორმაა და ხა მთელი დღე მაგდენს დროს მე ვერ დავახარჯავ ერთ დღეში და ორ დღეში შეიძლება. ნუ თავიდან სანამ ხელი მიეჩვევა, ხო ხვდებით? მე აღარც იქნება ეგ საჭირო. დიზაინი მინდა და უკვე ვიცი რა დიზაინით უნდა დავიკეთო. ძალიან მარტივია, რაღაცა ისეთი არ გეგონოთ, მაგრამ რაღაცა არის უკვე. და თან აი ეგ ის მაქვს, ხო ხვდებით, აი რაღაც როგორ გითხრათ, შეგრძნება, რომ აი რომ რაღაცა რო გინდა რომ გააკეთო, რაღაცა შენებური დიზაინით რო გინდა გააკეთო, რაღაცა აი არ ვიცი როგორ გითხრათ რა, აი წინასწარ რო უკვე სიცოცხლე, ჩემო სიცოცხლე. წინასწარ რო უკვე აი რუსები რო იტყვიან პრედვკუშენიი, აი მოლოდინში რო ხარ და აი მაგითი რო ტკბები და აი რა ვიცი რა, მოკლედ, ხო ხვდებით. ეს არის შერეული ფარში, შერეული გატარებული ფარში 24 და 50.. მოდი მინდა რაღაცა და. კაი. ესე. გუშინ კი არა, წინა ჯერზე როდის იყო? გუშინ მე მგონი. ნიკორაში ვიყო, ნიკორაში. კახურში რო ვიყავი, იმ ქალმა არ მომცა ისა. ველოდებოდი, მინდოდა, მაგრამ არ მომცა. რა ქვია, ჩეკი. ხო და ნუ დავიკიდე მერე, არაფერი აღარ გუთხარი და. დღეს მომერიდა გუშინ. ხო და დღეს გავემზადე, რომ მეთქვა, რომ მეთქი ჩეკი მინდა, თქო და თვითონ იმას ქნა, ბევრი რაღაცები მქონდა და სანამ ჩავილაგე მე ჩემი ხელი, ჩეკი ხო ამობეჭდა და არა თუ ამობეჭდა, ჩამიდო კიდევაც იმაში, პარკში, თავისით, მაშინ გუშინ საერთოდ არ მომცა. გამიგვირდა. მოგნადრებოდი მინდოდა თუნდაც სულ ერთი წამით. აუ, რა ცუდია, რომ მუსიკები არ შეიძლება. ეხლა მაგალითად რაღაცას ვაკეთებ, ხო? ჩავთავდი სიმღერებს, თან მოусმენდი, თან მე და თქვენ მოусმენდით, ხო და გუშინ რა კაი იყო, ყველანი ერთად რო ვაკეთებდით იმას. სულ სხვა კაი იყო. ყველა დაგისაგმებიაო, მაკამ დამიწერა. აბა რა არის? ხანდახან ხო უნდა ნახონ როგორია. იმას ის უნდა, იმას ის უნდა, იმას ის არ უნდა და მგონიათ რომ ადვილია. მე მით უმეტეს როცა ყველა სახლშია, არაფერი არ დაუშავდებათ, რომ გააკეთონ და ნახონ როგორია. ბავშვებს გამოადგებათ. კაცი და აფასებს უფრო მეტად. ხო და მერე მართლა მაგათ გონიათ ხოლმე, რომ ქალები რაღაც იმად ვართ შექმნილი. მე გაზით წანყარე გადის წინ და უკან. დაჯანი მქონია. ჯერ ამას არ გავუკეთებ, ჯერ ისინი უნდა ჩაიშუშოს და ამას მერე გავუკეთებ. და ტომატ პასტას კი საერთოდ ბოლოს გავუკეთებ. ადრე ყაბაყი გავუკეთე ერთხელ და საერთოდ აღარ შეჭამე. წინა ჯერზე კალორიებს რო ვითვლი. მეთქი გაუგდებ ცოტა კალორიულობას ხო და საერთოდ აღარ შეჭამე ხალხ. აი საკმარისია. აფჩხირს მივაყოლებ. ასე. აუ ეს აღარ მაქვს, ორეგანო. უბრალოდ მაქვს, მაგრამ აღარ მომწონს. ძველია თითქოს და. აუ ნარუტო ყოფილა, აი მე არ ვიცი პროსტო. ეგეთი რამე როგორ არა მქონდა აქ რამდენი არ ნახი. I don't know. როგორ მეკადრება ეხა. ასეთ აი ყველაფერი მიყვარს რაც მანდ არის, ეგ სული, ეგ გული, ეგ სიმართლე, ეგ ყველაფერი. როგორ მოხდა რომ აქამდე მე ეგ ნანახი არ მქონდა? მე არ ვიცი. ეს ვიყიდე რეგიასი სომლე იყო აქციაში, ნახეთ. დაჭერილი პამიდორი იქნება. ხო, კანგაცილი პომიდორი. პომიდორი კანის გარეშე, პამიდორის წვენი და ლიმონჟაო. მშვენიერია. უნდა დაიბანოს გოგო? არ უნდა გაქცევა უნდა, გარბის უნდა. არ უნდა ჭუპა ტირის. არა გოგო, არ იტირო, ჭუპა კარგია. დაიბან, გასუფთავდები. თმა ესე კარგი სურნელი გექნება.. კანს გაუხარდება შენსას. ხო ევა? უთხარი გოგოს? რა კარგია ჭუპა. ტომატოსას ვერ ვხმარობ. აი, კი მითხარით ლაიფჰაკები გაყინეო, ზეთი მოასხიო. ზეთის მოსხმა მასწავლა თამარა ბებომ ადრე წლების. ხო და კი ვაკეთებ, მაგრამ რაღაცა არ მომწონს მაინც. და სულ მიფუჭდება, ანუ მაინც. იმიტომ რომ იშვიათად ვხმარობ და აი ესეთი კაი ვარიანტები ეს დასასხმელები. ერთი ან ორი ჯერი და ვსო. თან ეხა ალბათ რავი. აკეთებენ ამერიკაში და ევროპაში და ეგეთ ქვეყნებში. აი შესანახ რაღაცეებს ჩვენთან პამიდორს და იმას რო აკეთებთ. იტალიაში შეიძლება აკეთებენ ეხა პასტა და სოუსები და ისინი უყვართ, მაგრამ ამერიკაში და იქ არ მგონი და ძალიან პრაქტიკულია რა, თუ მაგას არ აკეთებ, რომ აი ესე გქონდეს შენახული, იმისა იყიდ ხოლმე და ესე უამრავი დრო იზოგება. და ამით გააკეთო. ეხა აქციაში სამაყერად ხარ. კი არ დამიფუგია საწესფასი რა იყო. ესენი ჩაიშუშება, მერე იმას დავამატებ. აა, რა კარგად იმაშობა ბანაობს. შენ არ დასვერვე მგონი. ხო. ნახე საკარგად. ეს აძუღებულა, მაგრამ ეს რაღაცა კაი მდგომარეობაშია. აი მე ვგიჟებდები როცა მაკარონი ფარშით არის ჩემი უდიდესი სიყვარული. ხა აქ რატო ვადგიე ვარ? ხახვი უნდა მოთეთრდეს და სტაფილო უნდა ჩაითუშოს. ეგ რომ მოხდება, ეგრევე ტომატ პასტას ვამატებ და იმას სითხეს და ნახევარი საათი საერთოდ ამის არსებობას ვივიწყებ. ყარი იქამდე ადუღება. აი რა გია მაქვს, იცით როგორი? აი ეს. საკმაოდ არ მომწონდა ეს ფილები. არ ვიცი ამას რა ქვია ამ ფორმას. რა მოწირება. კი აწირია, მაგრამ ქართული, რუსული არ არის დამზადებული იტალიაში. აი ეს. მე ამას არ ვამატებ ზეთს, იმიტომ რომ აი ამ შერეულ ფარშს ზეთი რა ჯანაბად უნდა ხალხნო, არ გამაგიჟოთ. აი მე არასოდეს ბავშვობაშიც კი უკვე წვენი გაუშვა სტაფილომ, ესე იგი ჩაითუშა. ბავშვობაშიც კი არასოდეს, რაც ჩემი თავი მახსოვს, არ მიყვარდა, მე მიზიზღებოდა ზეთში ამოზუმტლული რაღაცეები, საჭმელები. ანუ მაშინაც კი როცა საერთოდ არ ვიცი კალორია რა იყო და რა ასუფებდა და რა ახდუნებდა, აი საჭმელი რომელიც ზეთში ცურავდა იყო ჩემთვის გულის ამრევი და დღემდე ეგრეა. ვერ ვიტან ზედმეტი როცა აქვს. ვაიმე ნახე ფრთიანებია მართლა. რა საყვარლობა, ჩაიშლება ალბათ. ღმერთო, ეს ნახე. აჰა, აი ესე ვქნათ, მოიცა გაჩვენებთ როგორ ვქნათ. აი ეს. ერთი ჩავჭყლიტე ესენი, ნახე. აი, უყურე. აუ, კაი, ესენი კიდე უნდა ვიყიდო, სანამ აქციაშია. ამითი ჩიჟი-პიჟისაც გააკეთებ უცებ. ეხა ეს წვენი ბოლომდე უნდა ჩააშლეს. აუ, რა მაგარია. ხარ აი ტომატ პასტა ის კი არ არის საღებავი და ის მარტო, ანუ პამიდურებიც არის. всё, მე ჩაიშლება კი ეს არ ვიცი. აჰა. ახლა ველოდებით, ეს როდის ჩაშვრება. ეს კიდე მოდი ვლოდება ბოლომდე კარგად და მოვხარშავთ მაკარონს, როგორც ევა ეძახის მაკონინს. ეს უკვე გაგიჟებულია. და ის მისადობდა ის წყალი. ჯერ მაინც კარგად არ აგოგებული ჩანს, მაგრამ აი არ ვიცი ეს ფორმა. ჩვეულებრივი პერო კი არა, აი ეს. საოცრება მინდა. ცოტა ეს აი ამდენი. ამასაც დავამატებ და ყოველ ჯერზე ჩვენთან ფარში რჩება. ნუ და მაკარონი თავდება, იმიტომ რომ ამათ მაკარონი უფრო უყვართ ვიდრე ფარში. ჩემგან განსხვავებით. ცოტა გვერდზე ჩამეყარა, იმიტომ რომ ხა სხვა სისქისაა, მაგრამ არა უშავს. არ მეგონა რომ ეს უკვე მოიხარშებოდა, მაგრამ მოხარშულა. მაშინ მივადგათ ცოტა ხანი. გადმოვიტანოთ. გადაწურვა არ მინდა, იმიტომ რომ შეიძლება დამჭირდეს ეს. აუ, ეს არის ძალიან საყვარლობა. ვისაც მაკარონი ჩვენს ავით უყვარს. ძალიან გამოსადეგი რამეა. ნუ, პროსტო როგორ მოაქვს. მეტია ჩაეტევა აქ. ნაცო როგორ მიყვარს ეს საჭმელი. ახლა გამახსენდა, 6 რედიან გამახსენდა ახლა. ქეთი, ეგი დუნაშვილი. ესე იგი როგორ დასცინიან, უბრალოდ. აი მე არ ვიცი ხალხო, მე კიდევ და კიდევ ვიტყვი, რომ ანუ იძახიან, რომ ითი თავისი ბრალია, ესე ნუ აკეთებს, ისე ნუ აკეთებს, ანუ ჩემი აზრით, აი მე თუ ვინმეს დავცინივარ, ეს მე მამცირებს, ეს ჩემს ღირსებას ამცირებს, ეს იმას კი არ აჩვენებს ის ვინ არის, ეს იმას აჩვენებს მე ვინ ვარ. აი ცხოვრებაში არასოდეს არავის დაცინვა არ მომდევნებია. აი არ მახსოვს უბრალოდ. ყოფილა რომ ვიღაცას გაუბრაზებიო და გამიჯავრებიო, ოღონდ ანუ იმიტომ რომ ვიღაცამ გამაბრაზა და ხო, ეგეც არაა კაი, მაგრამ ანუ აი ვიღაცა ადამიანი აი თითო რაც უნდა იმას აკეთებს მაგის გამო არასოდეს არავის ცხოვრებაში არ დამიცინია და არ დავცინებ და ჩემთვის აი ყველა ის ადამიანი ვინც კომენტარებში ლანძღავს, დასცინის და თავს, ასე ვთქვათ, ამეტებს ამ ადამიანს, ან ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც დასცინის. ჩემთვის ეს ადამიანი არაა დასაცინი, იმიტომ რომ რასაც აკეთებს, როგორც აკეთებს, თავისი, ანუ უნდა და აკეთებს. რამდენს აქვს იმისი ერთი ადგილი, ტრაკი, რომ ისაკეთოს, რაც უნდა ცხოვრებაში. და უმეტესობა, ვინც მაგას დასცინის, ზუსტად ისინი არიან, ვისაც აი ეგ ერთი ადგილი, ანუ ტრაკი არ აქვს, რომ ისაკეთოს, რაც უნდა. და გიჟდება ვიღაცა, რომ ბედავს და აკეთებს. თუნდაც აი როგორც გინდა მღეროდეს, როგორც გინდა ცეკვავდეს და რაც გინდა, როგორც გინდა აკეთებს. მაგას არ აქვს მნიშვნელობა. და აი ყველა ვინც მაგათ ასვენს, აი კომენტარებში ხო? ყველა ჩემთვის გაცილებით ნაბლა დგას, ვიდრე ეგ ადამიანი, ან ნებისმიერი სხვა. ვინც იმას აკეთებს, რაც თავად უნდა. რა ვიცი, იმედი მაქვს მოვიტანე თქვენამდე რის რაც მინდოდა. ანუ მარტო მაგ ადამიანს არ ვიჯახი, ზოგადად ვამბობ. ანუ ბულერი ის არის, რაც მე ყველაზე მეტად მძულს. მავი უნდა. ეს ნახეთ. ეს ნახეთ, ეს რომ მაკარონი საიდუმლო ის არის, რომ მაშინვე კი არ უნდა ჭამო. აი ახლა ხო შეზავდება ეს და ეს ერთი 5-7 წუთი მაინც უნდა გაჩერდეს, რომ აი ეს ყველაფერი ერთმანეთს გაურთოს, აი ფერიც კი სხვანაირი აქვს ხოლმე. არა თუ გემა. 500 გრამ ფარშზე, ანუ 500 გრამ მაკარონზე 500 გრამ ფარშს ვაკეთებ ხოლმე. ნუ მაკარონი 400 გრამი იყო, მაგრამ ხო დავამატე. მეორენაირი. დაწერა, რომ თქვენთვის რამდენად მისაღებია, რომელსაც განახვა, როცა სხვა ადამიანს დასცინიან. აი, სრულიად მიუღებელია. მე მაგალითად ვინმეს რო დავცინო, მაგის მერე ვეღარასდროს ვიტყვი. ადამიანი ვარ მეთქი. ან ღმერთი მწამს თქო. აი ისე ვიმეორებ, რომ შეიძლება ადამიანმა შეურაცხყოფა მომაყენოს და მე ვუპასუხო. მაგას არ ვგულისხმობ. მე ვიძახი, ანუ თვითონ ადამიანი თავის მიდის, რასაც უნდა, როგორც უნდა ისე და მე მივიდივარ და დავცინივარ. პროსტო ვერ ვიტყვი, რომ ადამიანი ვარ მაგის მერე. მე პირადად. ვსო, ეს მზად არის, გამოვრთე. ეხლა 5-7 წუთი დაველოდები, მერე მივერთებ. ესე იგი რა მაქვს აქ? მაკარონი, შერეული ფარშით, ბროკოლი და ყველი. აი, გეფიცებით, ოდესმე ვინმეს რო ეთქვა ბროკოლი ისე შეგეყვარდებაო, რომ საჭმელთანაც და ისედაც უბრალოდ ცადიას უმს შეჭამო, გავიცინებდი. არ დავიჯერებდი. არასდროს არ თქვა, არასდროს.